მშვიდობისა. დღეს ორშაბათია და რუსთავი ორის ღამის ეთერშია გადაცემა სპორტTime, რომელსაც წარმოგიდგენთ თბილისი 2015-ის საორგანიზაციო კომიტეტი. ჩვენ დღევანდელი გადაცემა, როგორც ყოველთვის, იშვიათი გამონაკლისების გარდა ორ ნაწილად იქნება დაყოფილი. პირველ ნაწილში ხელბურთის შესახებ ვისაუბრებთ და ჩვენი დღევანდელი გადაცემის პირველი ნაწილი სტუმრები არიან საქართველოს ხელბურთის ფედერაციის პრეზიდენტი ზურაბ კაკაბაძე და საქართველოს ხელბურთის ფედერაციის გენერალური მდივანი ქეთევან კობერიძე. დიდი მადლობა სტუდიაში მოგზანებისათვის. ჩვენ ერთგვარ ისეთი შემაჯამებელი საუბარი გვექნება დღეს და იმისთვის, რომ უფრო კარგად შევქმნათ წარმოდგენა ჩვენს ტელემაყურებელს, ნახოთ ჩვენს მიერ მომზადებული რეპორტაჟი. ხელბურთის ფედერაციამ გასული წლის დასასრულს დიდი მოტივაცია მიიღო. ის წლის მაჩვენებლით საუკეთესო ფედერაციად დასახელდა. ამას წინ უძღოდა ის უდიდესი გამარჯვება, რომელიც ფედერაცია მოიპოვა 2017 წელს 19 წლამდე ხელბურთელთა მსოფლიო ჩემპიონატს საქართველოს უმასპინძლებს. გადაწყვეტილება კატარის დედაქალაქ დოჰაში ხელბურთის საერთაშორისო ფედერაციის კონგრესზე იქნა მიღებული. ხმის უფლების მქონე დელეგატებმა არჩევანი ორ კანდიდატს, საქართველოსა და ხორვატიას შორის საქართველოს სასარგებლოდ გააკეთეს. 2017 წლის ჩემპიონატის თამაშები თბილისში, ქუთაისში, ბათუმსა და თელავში გამართება. ხელბურთის ფედერაციამ კი 2013-14 წლების სეზონის ჯემალ ცერცვაძის სახელობის დარბაზში გამართულ შეხვედრაზე შეაჯამა. ყველაზე მეტი ჯილდო ფოთის სახელბურთო სკოლის მთავარ მწვრთნელს, დარეჯან გეფერიძეს გადაეცა. მისმა გუნდმა თითო ოქროს, ვერცხლისა და ბრინჯაოს მედალი მოიპოვა, ხოლო მოთამაშემ 4 ინდივიდუალური ჯილდო დაისაკუთრეს. ფოთისთვის ძალიან ნაყოფიერი აღმოჩნდა, ფოთელი ხელბურთელებისთვის. ფაქტიურად ჩვენ გამოვიყვანეთ 4 საგობრივი ნაკრები, 2 გოგონათა, 2 ვაჟთა. აქედან სამმა მიაღწია მნიშვნელოვან წარმატებას 2014 წლამდე ნაკრებმა. ნაკრებში გოგონები ჩემპიონები გახდა. საბედნიეროდ 2015 წელი არის ის ფესტივალი, ის წელი, რომელიც ხელბურთს ხელი შეუწყო განვითარებისათვის და ფედერაციის სწორი პრიორიტეტი, მოტივაცია ამ შეჯიბრის არსებობა განაპირობა საქართველოში და დღევანდელ დღეს სწორედ არის პირველად, როდესაც ფედერაცია აჯამებს ამ ასაკის ბავშვების გასული წლის სეზონს 2013-2014. და ასევე მინდა აღვნიშნო, რომ ჩემთვის დიდი სიურპრიზი იყო, რომ დღევანდელს ასევე შეჯამება ხდება 2021 წელს დაბადებული ბავშვების. ესეც მნიშვნელოვანია. წელს პირველად სრულყოფილად ჩატარდა იუნიორთა, კადეტთა და მოზარდთა ტურნირები, როგორც გოგონათა, ასევე ვაჟთა შორის. ასეთ ტურნირებზე კი 2015 წლის ახალგაზრდული ოლიმპიური ფესტივალის საქართველოს ნაკრების ბირთვიც გამოიკვეთა. სპორტის სასახლე კი კვლავ ახმაურდა საქართველოს ნაკრების წარმატების მოლოდინში. მსოფლიო ჩემპიონატის საკვალიფიკაციო ეტაპზე ჯგუფის ლიდერი ლიტვა 26-23 საქართველოს ნაკრებთან დაამარცხა, თუმცა ჯგუფური ეტაპის დაძლევა ვერ მოახერხა. ლიტვა ძალიან კარგი გუნდი არის, ძლიერი გუნდია. მაგრამ ჩვენ ბიჭებმა ვიბრძოლეთ ბოლომდე ქართული ჟიმი ჩემარდებით და მივახციეთ ჩვენ გამარჯვებას. ამავე წელს ლეგენდარული ქართველი ხელბურთელი ჯემარ ცერცვაძეს იუბილე იყო. ხელბურთის პელეს წოდებული მოთამაშე 75 წლის შესრულდა. იუბილესთან დაკავშირებით ცერცვაძე სპორტისა და ახალგაზრდობის საქმეთა სამინისტროში მინისტრმა ლევან ყიფიანმა ყველაზე მაღალი სპორტული ჯილდოთი სპორტის რაინდის წოდებით დააჯილდოვა. სპორტსმენისთვის ყველაზე დიდი ჯილდოა და დიდი მადლობა ყველაფრისთვის. ვეცდებით, რომ 75-ს გადავაცილოთ კიდევ და ვიღვაწოთ იმისათვის, რომ დადგეს ქართული სპორტი საერთოდ ეგზე. მომავალი სახელბურთო წელიწადი კი სპორტის სახეობისთვის გადამწყვეტი იქნება. საქართველოს პირველი ნაკრების გარდა ყურადღება იქნება მიპყრობილი სხვადასხვა ასაკობრივ ნაკრებებსა და თბილისი 2015-ის გოგონათა და ვაშთა გუნდებზე. მაშასე ნახეთ ჩვენს რეპორტაჟში ბოლო წლებში შეინიშნება ნამდვილად ხელბურთის გამოცოცხლება. ახლა ჩვენ ხელბურთს დიდი ტრადიციები აქვს, მე ამის შეხსენება, რა ვიცი, ცოტა ზედმეტად მიმაჩნია. ჩვენ ადრე ქონდა რცელი სიუჟეტი, თუ რა წარმოადგენდა ქართული ხელბურთი და კარგია, რომ ისევ და ისევ თბილისი 2015-ის წყალობით, როგორც სხვა სახეობებში, აქაც არის გარკვეული წინსვლა და ნაკრებმაც უკვე თავის სიტყვა თქვა. მოიგო თამაშები, სასახლეში ბევრი მაყურებელი მოვიდა, რაც გვინდა ალბათ, იმისკენ პირველი ნაბიჯი არის ყოველ შემთხვევაში. მოდით ვიდრე დავიწყებთ უშუალოდ 2015 წლის თამაშებზე საუბარს, შევაფასოთ განვლილი, გაწეული, ასე ვთქვათ, სამუშაო, დასრულებული ჩემპიონატი და რამდენიმე კითხვა მაქვს და უკვე მსვლელობისას დაგისვათ. Ну გასული სეზონი ერთ-ერთიც გამოირჩევა, ჩვენ წელს მოახერხეთ, ამ სეზონში მოახერხეთ
ორი ასაკობრივი ნაკრების მონაწილეობა ევროპის ჩემპიონატში 18 წლამდე 20 წლამდე ეროვნული ნაკრები დაუბრუნეთ და ეს თამაშები თბილისში ყველა თამაში მოიგო ნაკრებმა და გამოაჩინა რომ არის პოტენციალი შედეგზე ორიენტირებული და 2015 წლის სანაკრებო მზადება მთლიანობაში შესრულდა რაც იყო დაგეგმილი ძალიან მნიშვნელოვანია ეროვნული ჩემპიონატი რომელშიც 8 გუნდი თამაშობს და ის არის კიდე მიმაჩნია ძალიან მნიშვნელოვანი ჩვენ რეგიონალური გუნდები ყავს ეს არის თელავი ეს არის სამტრედია ეს არის ქუთაისი ეს არის ბათუმი რაც დანარჩენი კლუბები არიან თბილისის პლუს 2015 წლის ნაკრები ყავს ქართული ჩემპიონატში საკმაოდ დატვირთული ჩემპიონატია საინტერესოა და მიმაჩნია რომ სწორედ რეგიონებიდან უნდა წამოვიდეს ძალიან ბევრი მოთამაშე. აი კლუბები ვახსენეთ. ყველაფერს ყველაფერთვის სპორტში განსაკუთრებით საჭიროა ფინანსები. კი ბატონო. რა როგორია დაფინანსების სქემა ამ კლუბების? ეს არის ბოლომდე კერძო, ვთქვათ, სახელმწიფო ეხმარება და როგორ მიგაჩნია თქვენი ვარიანტი ოპტიმალური მოდელები ვთქვათ კლუბების ამ შემთხვევაში? მიგაჩნია ამ ეტაპზე იმის გათვალისწინებით, რომ საქართველოში პროფესიონალური სპორტი არ არსებობს. თავის მოცულობიდან გამომდინარე ის რო ჩვენ შევძლოთ სარეკლამო ბიუჯეტების მეშვეობით და სპონსორების დახმარებით კლუბებმა უზრუნველყონ მოთამაშეების და თვითონ კლუბის შენახვა ძირითადად ადგილობრივი ბიუჯეტების მეშვეობით უნდა ხდებოდეს. კაი გამოცდილება არის ბათუმში, ქუთაისში და თელავში, თუმცა ის დაფინანსება, ეს არის მინიმალური დაფინანსება, რაც არის ინვენტარი ჩემპიონატში მონაწილეობა მივლინების თანხა და მწვრთნელების. რაც შეეხება თვითონ მოთამაშეებს, მოთამაშეების ხრივ, შეიძლება ითქვას, რომ ეს სახელფასო ის არ არის, რაღაც გარკვეული სტიპენდიის სახით ხდება დაფინანსება. თუმცა თამაშობს ეს ხალხი ახალგაზრდებიც მათ შორის და კი, ხალხი თამაშობს, საინტერესოა, ჩართულობა დიდია, ტრადიცია ჩვენ მაგით ვართ ალბათ გამორჩეულად, რომ ტრადიცია დიდია, ძალიან ბევრი მწვრთნელები, რომლებიც დღეს მუშაობენ რაიონებში, განსაკუთრებით წინ წლების განმავლობაში მოდიან ხელბურთის სამყაროში არიან და ინარჩუნებენ, შეიძლება ითქვას, რომ ძირითადად მაინც ენთუზიაზმის თონეზე მივდივართ, რაც სამწუხაროა, მაგრამ იმედი გვაქვს ჩვენ ინტენსიურად მუშაობთ სამინისტროსთან, თუ მოხერხდა სახელმწიფო პროგრამის განხორციელება, გვაქვს მოტივაცია იგივე 15 წლის 17 წლის, თუ მოხერხდა ანალოგიური და ახლოვით იმ პრინციპებზე, რა პრინციპებზეც არის რაგბის სახელმწიფო მხარდაჭერის პროგრამა, როდესაც უშუალოდ ხდება კლუბების დახმარება, ფინანსური დახმარება, რა ძალიან მნიშვნელოვანია ამ ეტაპზე. Ну, а другое говорит, батон Зура. Рагби გასაგებია, მაგრამ ეს ჩვენ ბირთვი რეგიონ უცხოეთში თამაშობს. და მაღალი დონის გუნდებში, ნაკრების. ეს ანაკრებო დონის. მე ლაპარაკობ ადგილზე. კლუბებზე. ადგილზე, კლუბებში, იქ რაგბის პროგრამა, რომელიც შეიქმნა და ხორციელდება. კი. ძალიან მნიშვნელო აქ ჩდება სახელმწიფოს მხარდაჭერა სწორედ. იმიტომ რომ შეუძლებელია, მე კიდე ერთხელ ვამბობ, სახელმწიფო ჩემპიონატის ისეთ სპონსორი გამოჩნდეს, რომელიც ამოიმას გარდა. რაგმა საკმაოდ ძიმე გზა გაიარა მაგ დაფინანსებამდე და მაგ დაფასებამდე. ტყეებში ვარჯიშად დაწყებული, სოფლიო დაზე მოხვედრა და ასე შემდეგ. მე არ მინდა რომ ესევე მოგიწიოთ წვალება თქვენს. მინდა რომ უფრო მარტივად მოხდეს და პრიორიტეტებში ჩაჯდეს ხელბურთით, ისევე როგორც სხვა სახეობები. ქალბატონ ქეთევან, თქვენ როგორ შეაფასებთ გამოდის სეზონს, სამთავრებოს და მაინტერესებს თქვენი აი ხედვა, ვთქვათ, ხვალინდელი დღე ხელბურთის 2015 წელი ძალიან დიდი სტიმულია მართლა თითოეული თქვენთაგანისთვის, რომ უფრო მეტი და მეტი გავაკეთოთ ალბათ. კი, გეთანხმებით. ნებისმიერ სპორტსმენს სჭირდება რაღაც мотиваცია, სტიმული. იცით, გარდა იმისა, რომ თვითონ არის ჩართული ამ ფიზიკურ ვარჯიში, მისთვის რაღაც მიზანი ხომ უნდა არსებობდეს. ეს 2015 არის უკვე უახლოესი მიზანი, შემდეგ უკვე 2017 წელი, სოფლიო ჩემპიონატი ახალგაზრდებს შორის. ესე ძალიან დიდი мотиваცია. და მე ვიტყოდი რომ ეს 2013-14 სეზონი იყო საკმაოდ დათვირთული ღონისძიებებით, ეს იყო ეროვნული ჩემპიონატი და გასული თამაშები ძალიან ბევრი ჰქონდათ როგორც ნაკრებს, ასევე სხვა ასაკებშიც. განსაკუთრებით 98-იანებს მინდა გაუსვა ხაზი, რომლებიც ემზადებიან 2015-ისთვის. ჰქონდათ ისინი როგორც ჩემპიონატში არიან ჩართულები, რეგიონის გუნდები და ამას დამატებული თბილისის გუნდები, როგორც ბატონ მაზურობა ახსენა, ეს კლუბები არიან როგორც დიდების ასევე ამასაკში. და ისინი მონაწილეობდნენ როგორც ჩემპიონატში, ასევე გასვლითი თამაშები ჰქონდათ სხვადასხვა საერთაშორისო ტურნირებში მონაწილეობდნენ.
მაგის გარეშე ძნელი ალბათ განვითარება. იცით რა, ნამდვილად ძნელია, იმიტომ რომ თუ შენ ვარჯიში და ყოფნა არ არის საკმარისი როგორც. არ შეხდი, იმით უბედეს ჩვენ ახლა ისეთ რეგიონში ვართ, ახლა მარტო სომხეთთან და აზერბაიჯანთან თამაში არაფერს არ გვაძლევს, ხო? ჭირდება ევროპის, არა, რა თქმა უნდა, არეცკინება ყველა ქვეყანა მიწის, სხვათა შორის ქალებში უფრო კარგი მდგომარეობა აქვთ აზერბაიჯანს. Да, ай гасла მაგალითად უკრაინაში ან ბელორუსიაში კიდე იქ საკმაოდ კარგი სკოლაა და კარგი მაღალი დონის ხელბურთია და ამიტომ საჭიროა ესეთი გასვლები, რომ ნახონ ბავშვებმა მიიღონ პრაქტიკა. 2017 წელს უნდა გითხოთ. ბოლო წლებია ფეგურჩის უპერთასი მოვიგეთ, 2015 ჩატარების უფლება, ლეოსტობის ევროპის ჩემპიონატი, ახლა ხელბურთის აგარ სოფლიოს ჩემპიონატი 19 წლამდე როგორ ხერხდება ეს ყველაფერი? ცოტა ხომ არ თაის არის. ბევრს მიაჩნია რომ კონტექსტთან არის ამოგლეჯილი ეს ყველაფერი. ამას ხო თავისი, ანუ დიდი ნდობაა გამოცხადებული ჩვენს მიმართ. ავანსი ესე ვთქვათ, ხო? 2012 წელს ჩვენ მოვიპოვეთ პლიაში ევროპის ჩემპიონატი ხელბურთში, ზურაბ გუნდიანი ახალგაზრდული იყო ისიც და თავიდან როცა და ევროპის ფედერაციაში დავაყენეთ ეს საკითხები როგორც კატეგორიულიც იყო ზოგიერთის პოზიცია, რომ ახლა საქართველოს საერთოდ არ არის პლაჟის ხელბურთი ისეთი, არ მონაწილეობთ ევროპაში და უცებ მას პინძლობაზე აცხადებ ცურულს. მაგრამ დავასაბუთე და ერთ-ერთი ძირითადი არგუმენტი სწორედ ის იყო, რომ ჩვენი ნებისმიერი გუნდის წასვლა ევროპულ ქვეყნებში სათამაშოდ დაახლოებით 10-15000 ევრო ჯდება თავის მგზავრობიდან ყველაფრიანად ეს მინიმალურს. ერთხელ თქვენს გაიღეთ ეს თანხები, იმიტომ რომ ძალიან ადვილია ევროპის შუაგულიშია ხელბურთი ისეთ პოპულარული, იგივე ბელარუსია არის თუ პოლონეთია თუ ისინი იმდენად გადაჯაჭულია და მაღალი დონის, იმიტომ რომ ევროპული სპორტი და ხელბურთი ძალიან განვითარებულია და მაღალი დონის ტურნირებში მონაწილეობის საშუალებები აქვთ და წელიწადში დაახლოებით 8-9 ტურნირს თამაშობენ ახალგაზრდები ყოველწლიურად. რისი საშუალება ჩვენ არ აქვს? ეს იყო პირველი ნაბიჯი, როდესაც ჩვენ ეს დავაყენეთ და სხვათაშორის უნგრელებმა დაგვიჭირე ძაა მხარი და 2012 წელს ეს გადაწყვეტილება იქნა მიღებული. ეს იყო კიდე ერთ-ერთი მოტივაცია, როდესაც ჩვენ დავაყენეთ სოფლიო ჩემპიონატის მასპინძლობა, განსაკუთრებით, იმიტომ რომ 2015 წელს მოთამაშეთა ასაკი ემთხვევა 2017, ეს იყო ერთ-ერთი რომ ეს იქნებოდა გაგრძელება ხელბურთის და ძალიან სასიამოვნო იყო თვითონ საერთაშორისო ხელბურთის ფედერაციის პრეზიდენტის ხასთან მუსტაფას აქტიური მხარდაჭერა. ალბათ პირადულ ურთიერთობებსაც აქვს კარტული. პირადული ურთიერთობები, რა თქმა უნდა, პირადული ურთიერთობები არის. ჩვენ ძალიან აქტიურად მუშაობთ ორივე ფედერაციასთან, როგორც ევროპის, ისე საერთაშორისო და მაქსიმალურად ხელბურთის ესე ვთქვათ ოჯახში როგორც მხარდაჭერა გვაქვს, მაგრამ ის რომ სოფლიო ჩემპიონატზე ესე აქტიურად წამოყვენ, აი ახლა თუნდაც სულ ორი კვირის წინ ევროპის ხელბურთის ფედერაციის აღმასკომმა მიიღო გადაწყვეტილება და ის საფარი, რომელიც არის სახელბურთო ერთის საფარი ფედერაციას აჩუქა, ესეც ერთი ნაბიჯია იმ კეთილი განწყობის და იმ სურვილის, რომ საქართველოში მაინც ტრადიციულად ერთ-ერთი გამორჩეული ქვეყანაა, რომ იყოს ხელშეწყობა. აქ შეიძლება ახალმა თაობამ არ იცის ძველი ჩვენი ხელბურთის ტრადიციები, მაგრამ იქ ყველაფერი იციან კარგად, ხო? იქ ისტორიაში ამანახებში არის შესული ეს ყველაფერი და ჩემს სერსვაძე სახელი და ალექსანდრე ამპილოგოვის სახელი პელე როგორც არის ფეხბურთი ესე იყო სერსვაძე, ხო? განსაკუთრებით გამორჩეული პიროვნებაა და აღიარებული. და კიდე ხა მე ლარმი ბევრი ყავდა ასევე ჰაი კლასის უმაღლესი დონის ხელბურთელები. ეხლა გადავიდოდ შოუ 2015-ზე. როგორ მიმდინარეობს მზადება და ნუ სპორტულ შედეგებს უყოლა კითხულობს ხოლმე, რაც უფრო ახლოვდება შევძლებთ რამე წარმატების მიღწევას და შეიძლება კონკრეტულად გითხარი თქვენი ეს. Ну მე უკვე მოგახსენეთ რომ აქტიურად არიან ბავშვები ჩართული და დაახლოებით სანაკრებო შემადგენლობა ესე 28 ვაჟებში 28 ბიჭი და გოგონებში 21, ესე მოიაზრება ჯერჯერობით არ არის საბოლაო ნაკრები. ანუ კონკურენცია არის. კონკურენცია არის და სხვათაშორის აი თამაშიდან თამაშამდე უკვე ხდება რა ესეთი, ну, მაცია დამოკიდებული, იმიტომ რომ რაღაც პოზიციებზე რამოდენიმე მოთამაშია, რაღაც პოზიციებზე იქ მეკარეები და რაღაცა და მათ შორის მიდის კონკურენცია და თავიანთ მაცია დამოკიდებული, როგორც იაქტიურებენ და ვისაც ექნება ზრდა, ის იქნება საბოლოო ეს დაიცავს საქართველოს სახელს 2015 წლის თამაშებში. Да, ბევრი ქვეყანა ჩამოდის. დაახლოებით ვიცით, აი დონე. დონე ეს განსაზღვრული. ხელბურთი არის განსაზღვრული.
წელს აგვისტოში ტარდება ევროპის ჩემპიონატი 18 წლამდელებში ერთი ასაკით უფროსის პირველი 7 გუნდი რომელიც დაეკავებს ევროპის ჩემპიონატზე პირველი 7 ეულს აქვს აგზურები მოპოვებული არა სათამაშო დონეს გიხსნით და ევროპის ჩემპიონატის 7 ანუ საუკეთესო გუნდი ჩამოდის ევროპის ჩემპიონატი მაგალი დონე ძა ქვეყნები ნუ ძირითადად რა ქვეყნებიც ახლა ევროპაში მე არ ვიცი რა რომელი ქვეყანაში არ არის განვითარებული მეთქი ძალიან გამჭირდება ხო ყველგან არის ანუ ევროპაში გერმანია ესპანეთი რა ვიცი ინგლისელებს ცოტა მაინც რა ინგლისი ახალი შეხვედრა მანდას მოინდომეს გააკეთებ გუნდი ნორვეგია ნორვეგია სკანდინავია ბალკანეთი პოლონეთი ძალიან კარგად ამ მომზადებული და გოგონათა გუნდი იმყოფებოდა ჯემალ ცერცვაძის სახელობის ტურნირზე იყო ჩამოსული და საკმაოდ კარგები არიან ყოველ შემთხვევაში ჩვენ მაკუთხით ჯერ ერთი ძალიან დიდ გამოსვლებას მივიღებ და თან ეს არის ბირთვი ხო პირველი ნაკრებების ეხლა მოდი ასე ვთქვა ეს ასაკი არ არის ხა ისე შორს რომ აქედან უკვე მეરે რა თქმა უნდა ჩვენ ძალიან დიდი მის მომყარებთ ამ თაობაზე იმიტომ რომ კონდა ფედერაციას ხარდაჭერა როგორც აღვდა აქვს დღესაც ხარდაჭერა რაც საშუალებ უფრო მეტი საშუალების გაკეთებას გვაძლევს იგივე მწვრთნელების თვალსაზრისით მოწვეული ყავს საუკეთესო მწვრთნელები რომლებიც აქტიურად მუშაობენ ჩვენებით ჩართულები არიან მთლიანად ეს დინამიკაში ეს თაობა უნდა იყოს ის თაობა რომელიც უკვე შეძლებს და აიღებს ამ სანაკრებო იმას თუმცა ნაკრებში ეს სხვადასხვა ასაკის მოთამაშები თუ არ იქნებიან ამიტომ ნაკრები ინტენსიურად უნდა გრძელდებოდეს კარგია იმიტომ რომ აქვს რაღაც იქაც არ არის ერთი თაობის გუნდი სხვადასხვა თაობის წარმომადგენლები არიან და აქედანაც დიდი იმედი გვაქვს რა ცოტა დიდებიც აკვავს და ესე რომ რაღაცნაირად კარგად მივდივართ მე მგონია რომ 7 წლის შერწმა არის ისეთი რომ ესე უთქენოდ გადავიდეთ თქვა შემდეგ ეტაპზე ამ განახლების თაობის და გადავიდეთ კი დაგარავი ინფრასტრუქტურაზე მინდა ვიკითხო სად ვატარებთ როგორ არის მდგომარეობა რა ხდება ინფრასტრუქტურაში საკმაოდ კარგი ახლა ტენდენცია დაიწყო გადაწყვეტილია უნივერსიტეტის მაღლივი კორპუსის მიმდებარე ტერიტორიაზე. მე როგორც ნუ მიწის საკითხები გამოყოფილია, არქიტექტორები ინტენსიურად მუშაობდნენ. ჩვენ და ძალიან სასიხარულო ის რომ ყველა ის მოთხოვნები რაც აქვს საერთაშორისო ხელბურთის მოთხოვნებს ყველა ამის გათვალისწინებით ხდება პროექტები. მან კომპლექსი კეთება, როგორც ვთქვი, მარტო ხელბურთი არა, ხო? მან იქნება ორი დარბაზი. სათამაშო მე როგორც ვთქვი გვერდზე ძლეოსნობის ძლეოსნობის სარბენი ბილიკები და ეს იქნება ხო დაანჩენი აღარ ვიცი ჩვენ ხო მე ვიცი რომ მთელი კომპლექსი კეთდება თან ადგილი ისეთია რომ ეხა როგორც ტყილა არის რა ფაქტობრივად და ესე კარგად რა იცოდეთ თან უნივერსიტეტის გვერდზე რო იქნება რაღაცა უფრო სისტემურად ან კარგი იქნება ალბათ განვითარებისთვის შემდეგ ნუ სერიოზული დარბაზი 2500-იანი დარბაზი იქნება მაყურებლიანი ერთი ძირითადი მეორე შედარებით ეს პრობლემა ზოგადად ქვეყანაში გვაქვს რა დარბაზების ინფრასტრუქტურის უნდაც რა ვიცი ეხლა კარგი ტენდენციაა რომ მიდის ეს მშენებლობები და 2015 წლისთვის მზადდება და 2017 წლისთვის კიდე რამდენი დარბაზი შეემატება და ქუთაისში მატებელი თელავში აშენდება ეს უკვე რაღაცნაირად დაწყებულია ადგილობრივი თვითმართველობები ძალიან მონდომებულები არიან სპორტის სამინისტროსთან ერთად ეხლა ვამუშავებთ მთლიანობაში ამ საკითხს ალბათ სამთავრობო დონეზე მოხდება განხილვა შეიქმნება რაღაც გუფის სამუშაო ალბათ და 17 წლისთვის ეს ინფრასტრუქტურის საკითხები ძალიან თვითონ ქვეყნისთვის ძალიან მნიშვნელოვანი იქნება სადარბაზო დარბაზის ხო აი მაგარ ძალიან დიდი ძალიან მაგარი შანსი გვაქვს ჩვენ აი შემდეგ განვითარების უკვე ანუ ეს სწორედ უნდა ყველაფერს დაგეგმვა რო აი ეს შანსი გამოვიყენოთ და ვერ უფრო ზევი და ზევი წავიდეს ეს ყველაფერი და თქვა არ გაჩერდეს ერთ ადგილას. რა ძალიან დიდი შანსი არსებობს. მიმულია ქვეყნის განვითარებაზეა მიმულია ეს ყველაფერი. ქვეყანა ეკონომიკურად ვითარდება და სპორტის შესაბამისად სპორტული ინფრასტრუქტურაც უნდა განვითარდეს. კარგი, ჩვენი დონდელგაცის პირველი ნაწილი ამით დავასრულოთ. წარმატებებს გისურვებთ ჩვენ ერთერი ყოველთვის ღია თქვენთვის რასაკვირველია. ზურაბ კაკაბაძე და ქეთევან კობერძემ ყიყვენ ჩვენი გადაცემის პირველი ნაწილის სტუმრები. წარმატებებს გისურვებთ. დაგველოდეთ ხანმოკლე რეკლამის შემდეგ ჩვენ დავბრუნდებით პირდაპირ ეთერში და ვისაუბრებთ ჭიდაობის შესახებ. და საინტერესო სტუმრები გვეყოლებიან.
კიდევ ერთხელ მოგესალმებით, თქვენ უყურებთ სპორტTime-ს. პირველ ნაწილში გადაცემისა ვისაუბრეთ ხელბურთის შესახებ, ახლა კი ვისაუბრებთ ჭიდაობის შესახებ. ჩვენი გადაცემის მეორე ნაწილი სტუმრები არიან თავისუფალ ჭიდაობაში საქართველოს ახალგაზრდული ნაკრების მთავარი მწვრთნელი გიორგი გოგშელიძე და ბერძნულ რომაულ ჭიდაობაში საქართველოს ახალგაზრდული ნაკრების მთავარი მწვრთნელი ზაზა სილაგაძე. დიდი მადლობა სტუდიაში მოგზანებისათვის. მოდი თავდაპირველად ჩვენ ნახოთ რეპორტაჟი, სადაც ჩვენი მოჭიდავეების მორიგი წარმატებები ასახული და შემდეგ უკვე დავიწყოთ საუბარი სტუმრებთან. პოლონეთის ქალაქ კატოვიცაში დასრულებულ მოჭიდავეთა ახალგაზრდულ ევროპის ჩემპიონატზე წარმატებით იასპარეზა გიორგი გოგშელიძის მიერ გაწვრთნილმა გუნდმა. საქართველოს თავისუფალი სტილით მოჭიდავეთა ნაკრების მონაგალი 3 ოქროს და 2 ვერცხლის მედალია. ტურნირის პირველ დღეს ევროპის ჩემპიონის ტიტული 74 კილოგრამ წონით კატეგორიაში ტარზან მაისურაძემ მოიპოვა. შტამბისტავად იასპარეზა ევროპირველობაზე გენო პედრიაშვილმა. ფინალამდე მან ყველა შეხვედრა იოლად ქულათა დიდი უპირატესობით მოიგო. აზერბაიჯანელ ოიან ნაზარიანი 35 წამში დაამარცხა 10-0. გერმანელ ილია ლიტვინოს 11 ქულის სხვაობით 12-1 აჯობა. ნახევარ ფინალში კი რუსი ყაზბეკ ხუბულოვი 10-0 გაანადგურა. ფინალში პეტრიაშვილი თურქ ემრე დედე იონუს დაუპირისპირდა. ქართულმა მოჭიდავემ გადამწყვეტი ორთაბრძოლაც მაღალ დონეზე ჩაატარა, შედეგად 10-3 პეტრიაშვილის სასარგებლოდ. პეტრიაშვილი ახალგაზრდებში ზედიზედ მეორედ გახდა კონტინენტის ჩემპიონი. ქართული შეხვედრები გავიარე, მაგრამ კარგად ვიყავი მომზადებული, მოვსადა მიდოდა ჩემპიონობა. და ყველაფერი გავაკეთე, რომ გავხდარიყავი ჩემპიონი. ბიჭებმაც ყველაფერი გააკეთეს, იბრძოლეს ვაჟკაცურად. და გვინდოდა, რომ გაგვეხარებინა ჩვენი გულშემატკივარი. ვიყო დაძაბული შეხვედრებით თურქთან მაგალითად, მაგრამ მოახერხე და ძლიერ განწყობილი ვიყავი, მინდოდა, რომ ჩემპიონი გავხდარიყავი. ყველაზე უფრო გამიჭირდა ფინალში უკრაინელთან დაძაბული ბრძოლა ქონდა ერთმანეთთან, რა ვიცი. ელოდებოდი ეს შედეგი იქნებოდა პირადად ჩვენ და თქვენ არა. რა ვიცი, ხა სიმართლე გითხრათ, შეიძლება ჩემი უფრო არ მეფიქრა, მაგრამ გუნდისა ყოველთვის მეტი მქონდა, რომ კაი შედეგს გააკეთებდა ბიჭი. ჩემპიონის ტიტული მოიპოვა ომარ გურჯიძემ. პირველ ორთაბრძოლაში გურჯიძემ მასპინძელი კამილ რუბიცკი 12-2 დაამარცხა. მომდევნო ეტაპზე ქართველმა მოჭიდავემ იტალიელ ჯანლუკა კოკოს შანსი არ დაუტოვა 11-0. ნახევარფინალში კი გერმანელი ანდრიას ვოლტერი 11-1 დაამარცხა. ფინალში გურჯიძე აზერბაიჯანელ მურად სულეიმანოს დაუპირისპირდა. შეხვედრა ფრედ დასრულდა 5-5. ქართულმა სპორტსმენმა მხოლოდ ბოლო ქულის დამსახურებით მოიგო. ფინალამდე არცერთ შეხვედრა არ გამჭირებია, მაგრამ ფინალში იყო რთული შეხვედრა, ყველა ფინალი მოგეხსენება დაძაბულია და ფრთიწყალობით 5-5-ზე გავიმარჯე ბოლო ქულის მოპოვებით. ბიჭები მაქსიმალურ ფორმაში ვიყავით იმისთვის, რომ უმაღლეს შედეგისთვის მივიღწია, თუმცა გუნდური პირველობისთვის მაინც ერთი ქულა დავაკლდა, მაგრამ არა უშვეს ვეცდებით მსოფლიო პირველობაზე გამოასწოროთ ეს შედეგები. თავისუფალი სტილით მოჭიდავეთა მსგავსად კატოვიცაში დამაჯერებლად იასპარეზეს ბერძნულ რომაული სტილით მოჭიდავეებმა. ვაკაციანი გუნდის მონაგარი 6 მედალია, 2 ოქრო და 4 ბრინჯაო. კონტინენტის ჩემპიონები 74 კილოგრამ წონით კატეგორიაში გელა ბოლქვაძე და 120 კილოგრამ წონით კატეგორიაში ბექა კანდელაკი გახდნენ. ევროპის ჩემპიონატის მზად ვიყავი სრულიად, 4 შეხვედრა გავიარე. თურქი მეტოქე მყავდა, რომელიც დაძაბული შეხვედრა მქონდა, მაგრამ საბოლოოდ შეუძლია გამარჯვება და სრულიად მაყოფილი ვარ ჩემი შედეგით. მესამე ადგილზე 55 კილოგრამ წონით კატეგორიაში გიზო მელაძე, 66 კილოგრამ წონით კატეგორიაში შმაგი ბოლქვაძე, 84 კილოგრამ წონით კატეგორიაში ლაშა გობაძე და 96 კილოგრამ წონით კატეგორიაში კუკური კვირცხალია გავიდნენ. საბოლოოდ ევროპის ახალგაზრდულ ჩემპიონატზე საქართველოს ნაკრებმა შტამბეშტავი შედეგი აჩვენა. ორივე დისციპლინაში ქართველმა სპორტსმენებმა ჯამში 11 მედალი მოიპოვეს: 5 ოქრო, 2 ვერცხლი და 4 ბრინჯაო. ეს ის თაობა, რომელიც ერთობლივად გავზარდეთ მწვრთნელებთან ერთად და ღირსეული შეცვლა მომზადეთ ეროვნულ ნაკრებს. არ ვიტრაბახებ, მაგრამ ვიტყვი, რომ ძალიან ბევრს შრომობ, ძალიან ბევრს მოგზაურობ საქართველოს ირგვლივ. ექვსივე ნაკრების მაჯისცემა გვაქვს აღებული და მე ვფიქრობ, რომ 2 წლის თავზე მივიღეთ ის, რასაც რამდენად დავიმსახურეთ, ასე რომ იმედი მქონდა და მეტის იმედი მაქვს. ამ ბიჭებმა კვლავ დაამტკიცეს, რომ საქართველოში პოტენცია ჭიდაობის არსებობს და ის მედლები, რომელიც მან დაიმსახურეს, 3 ოქროსი და 2 ოქროსი თავისუფალ ჭიდაობაში, ჩვენ გვაძლევს იმის საბაბს, ვიფიქროთ, რომ ჩვენ მომავალი გვაქვს ამ სპორტის სახეობაში. ჩვენ ფედერაციასთან ერთად დაგეგმილი ვაქვს ძალიან საინტერესო პროექტები და მე ვფიქრობ, ეს ხელს შეუწყობს მომავალში სპორტის ამ სახეობის განვითარებას და უფრო დიდი სიხარულის მოტანა ქვეყნისთვის. მოჭიდავეთა ნაკრები ამჟამად საქართველოში იმყოფება და მომავალი მსოფლიო ჩემპიონატისთვის საგანგებოდ ემზადება.
აშასე კატოვიცეში ძალიან კარგად გამოვედით და ჩვენ დღეს ძალიან მნიშვნელოვანი სტუმრები გვყავს. პირველ რიგში იმით, რომ ესენი ახალგაზრდული ნაკრების უდგანას სათავეში, რაც არის ასე ვთქვათ ცვლა და მომავალში მათი იმედი გვაქვს სწორედ იმ მოჭიდავეების, რომელთაც რომ ასე კარგად გამოვლენთ, კარგად გამოვიდნენ კატოვიცეში. მოდით დავიწყოთ ზაზა თქვენით, შევაფასოთ გამოსვლა, როგორ მოიმზადეთ, რა პირობები იყო და შედეგით ბოლომდე კმაყოფილები ხართ თუ არა. მოგესალმებით. კატოვიცამდე სანამ ევროპის ჩემპიონატი ჩატარდებოდა, ხუთი შეკრება გავიარეთ. ორი საერთაშორისო ტურნირზე ვიასპარეზეთ რიგაში და ბაქოში. რიგაში ხუთი ოქროს მედლი დავბრუნდით. გუნდური ჩემპიონები გავხდით. ბაქოში გუნდური მეორე ადგილზე გავედით, ექვსი მედლი დავბრუნდით. გუნდი ნორმალურად იყო მომზადებული, სადაც რაც გამოჩნდა ევროპის ჩემპიონატზე. რვა წონიდან შვიდმა იჭიდავა მედლისთვის. ერთი დამარცხდა 60 კილოგრამზე. მურადი მიქელაძე მესამე ადგილისთვის. ექვსი მედალი. სერიოზული შედეგია. შედეგია, შეიძლებოდა იყოს დასანალი. რა თქვა? დასანალი მარცხები იყო ერთი, რომელიც ფინალში გასასვლელი სხვაგები იყო. და ძლიანობაში გუნდმა შესანიშნავად იჭიდავა. ერთი ქულით დავმარცხეთ რუსეთის ნაკრებთან, ერთი ქულით დავთმეთ. მაგრამ ძლიანობაში კმაყოფილები. ძლიანობაში კმაყოფილები ვართ ეს გუნდი. უფრო უკეთეს შედეგია ჩვენა გიორგის გუნდმა, ხო? იმიტომ რომ მედლების რაოდენობა ხუთი, არა, სამი ოქრო და ორი ვერცხლი, ხო, პრინციპში? ხო, ნუ შედეგი არა. რო შევაჯამოთ, იგი ნაირი შედეგია, მოდი უკაცრავად. ყოველ შემთხვევაში გამოსვით ყველა გამოფილი დარჩა, უშემატკივარი განსაკუთრებით. თქვენ შეაფასეთ თქვენების გამოსვლა და მე რამდენიმე შეკითხვასაც დავსვა, რომელიც ალბათ აქტუალურია დღეს. მოგესალმებით, მოგესალმებით პატრიციამოთ ტელემაყურებელს. მაყოფილები ვართ ევროპის პირველობით. ჩვენმა ბიჭებმა ძალიან კარგად იჭიდავეს, მინდა აღნიშნო. 8 სპორტსმენიდან 5 ფინალი ვიჭიდავეთ. კი, მედლები ყოფილა, შედეგები ყოფილა, მაგრამ თვითონ 5 ფინალია უპრეზიდენტო შემთხვევა. მინდა ხაზი გაუსვა იმ მომენტს, რომ ეს ბიჭები, რომლებიც გავიდნენ მეორე ადგილებზე ამ შეჯიბრზე, რაღაცა პატარა თვით რწმენა დააკლდათ და ამის გამო დაჯერდნენ ვერცხლის მედლებს, თუმცა აქვთ მათ დიდი პოტენცია იმისა, რომ როგორც ევროპა, ასევე მსოფლიოზე გაიმეორონეს შედეგი და უფრო მეტიც. ჩემპიონებზე საუბარი უკვე ზედმეტიც იქნება, იმიტომ იმდენად დამაჯერებლად იჭიდავეს ყველამ. 75 კილოგრამში საერთოდ ტარზან მაისურაძეს მეტოქე არ უგრძნია ფინალამდე. ერთი ამას უთქვი და რა თქმა უნდა, ვინც ყავდა სერიოზული მეტოქე, ყველას დიდი უპირატესობით მოუგოდა და გამარჯვებით. გურჯემა ძალიან კარგად იჭიდავა, ასევე გენო პეტრიაშვილმა. Ну, დიდი შრომის შედეგია, მე მინდა ვთქვა, იმიტომ რომ ეს ბიჭები შარშან, ჯერ კიდე შარშან საქართველოს პრიზიორები, მეოთხე ნომერი, მესამე ნომერი, მეორე ნომერი. ანუ ამ წელიწადნახევრის განმავლობაში ამ ბიჭებმა იმდენი იშრომეს, რომ დღეს ევროპის ჩემპიონები გამოსულა, რა თქმა უნდა. რუსი აშკარა იქ ბევრ ამაზეა ხოლმე დამოკიდებული, როგორ დაიგეგმა სასწრელი პროცესი, რაღაცა ბევრი დიდი პროცესია, რომელზეც ეხლა თქვა დეტალურად ლაპარაკი, ალბათ ძალიან ბევრ დროს წაიღებს. შეგიძლია თუ არა თქვა, ხა მარტო დადებათო კარგზე რო არ ვისაუბროთ, პრობლემებზეც რო ვისაუბროთ. რომელ წონებში არის თქვა პრობლემები რეალურად თქვენთანაც და თქვენთანაც თუ შეგიძლიათ თქვა და აი აქ რა თაობა მოდის, როგორ შეგვიძლია ამის გასწორება. თუ არსებობს ესეთ პრობლემა, შეიძლება არ არის და პრობლემები ჰქონდა 50 კილოში, რომელიც პირველივე შეხვედრაში დამარცხდა. ზუბუკი წონაა ეს. 50 კილოში ჰქონდა პრობლემები. 60 კილოში მედალი არ გავიკეთებია, მაგრამ მესამე ადგილისთვის იჭიდავა ამ ბავშვმა. ახლოს იყო ბრინჯაოსთან, ხო? კი, ახლოს იყო ბრინჯაოსთან. ეხლაც ბათუმში ჩატარდა მუხრამახსაგაძის საერთაშორისო ტურნირი და ამ ბიჭმა გამოიმარჯვა და მოიპოვა ადგილი მსოფლიო ჩემპიონატის გასამგზავრებლად. თქვენ ანუ კარგი დასკვნები გამოუტანია. თქვენთანაც შარშან ქონდა 50 კილო სუსტი იყო წელსაც თითქოს, ну, тенденция, да, если ты, но. Это зона, хо, ро, что-то არის. Э, там მეთუმეტეს ის რო ჩვენი სოფლიო ჩემპიონატზე მოტებიან. მეთუმეტეს ის მომენტია, რაც ჩვენთვის წამგებიანი ის რო ჩვენი ბიჭები მართალ თავის ასაკში ჭიდაობენ და რო ჩავდივართ ევროპა და სოფლიოზე, იქ იმდენად გადაკეთებულები აქვთ, 3, 4, 5, რა თქმა უნდა, სხვა ქვეყნებიდან, აზერბაიჯანი, რუსეთი, სასომხეთი, ანუ თურქეთი ძალიან დიდი ის აქვთ რა გადაკეთებულები და ну, რა თქმა უნდა, რთულია ეს პატარა ჭკლინტი ბავშვები ჭიდაობენ ამ ხელა მამაკაცებთან რა, მაგრამ მიუხედავად ამისა 50 კილოში მინდა ვთქვა, რომ მეოთხედ ფინალამდე ძალიან კარგად იბრძოლა და მეოთხედ ფინალში იგებდა შეხვედრას, მაგრამ მანაც თავს ვერ დაუჯერა, თავისავისა ვერ დაიჯერა და შეხვედრა წარ. თუმცა ის წონები ჩვენ ახლა 8 კაციდან სამი სპორტსმენი დარჩა
მედლის გარეშე და შედეგის გარეშე 55 კილოში იყო მესამე ოთხისთვის ჭიდაობდა რამაზ დარჩიძე რომელსაც ხარი ამოუვარდა პირდაპირ მესამე ოთხზე მედლის ბრძოლის დროს და დარჩა მედლის გარეშე 96 კილოგრამში ნოდარ კურტანიძე მე ვიცი რომ ამ ბიჭებს აქვს კიდე იმის პოტენცია რომ იშრომონ და გაზარდონ თავის შესაძლებლობები სოფლიო ჩემპიონატში ზადება პრინციპი შეხა ხო პრიორიტეტი ჩავთვალოთ რომ ვიცით ყველა ხარვეზი რაც უნდა გამოასწოროთ და ამას გააკეთებთ ამაში დარწმუნებული ვარ მითუმეტეს პირობები ყველანაირი არსებობს თვითონ ეტაპები თუ შეგიძლიათ გვითხრათ როგორ მოემზადება გუნდის სოფლიო ჩემპიონატის თქვენს და თქვენს 10 რიცხვში ახალგაზრდული ნაკრები მიემგზავრება დიდების ნაკრებთან ერთად ერთობლივ შეკრებაზე სადაც იქნებიან ყაზახები და რამდენიმე ქვეყანა ჩამოდის ერთობლივ შეკრებას გავევლით შემდეგ 24-ში უკვე დასკვნითი შეკრება გვექნება ბორჯომში და სამ რიცხვში მიემგზავრებით და გვაქვს ექხეობა და ეგ ადგილი საერთოდ სამ რიცხვში მიემგზავრებით სოფლიო ჩემპიონატს და იქაც ფავორიტები ვართ და რთულია ფავორიტის რანგში ყველა ტურნირზე ჩასვლა გიორგი ქვენი ზადება ანალოგიური კი რა თქმა უნდა ჩვენაც ევროპამდე რაც გავიარეთ ეს ავტომატურად ყველაფერი მსოფლიოს ზადებაში ითვლება ჩვენ მქონდა 4 შეკრება ქონა აქ 3 შეჯიბრი ჩავატარეთ რა თქმა უნდა ეს ყველაფერი გადადის და მსოფლიოს ზადებაში ითვლება თუმცა ევროპის შემდეგ გადავწყვიტეთ პატარა რუსულად რომ ეს პადი გავაკეთეთ რომ ფორმიდან ბიჭები ამოვარდნენ იყო იმიტომ რომ მოიხსენებოთ ამ ფორმაში თვე და 10 დღის განმავლობაში რომ იყვნენ ავტომატურად ხო ნუ ძალიან ბევრი დაკვირვება უნდა პროცესს და ძალიან ფაქიზი პროცესია რა თქმა უნდა ერთი მომენტები და მეთუმეტეს ახალგაზრდებს დღეიდან ვიწყებთ შერეული შეკრება გვექნება გორში ჩამოვლენ ბიჭები გვექნება 14 დღიანი შეკრება და 26-ში დასკვნითი შეკრება გვექნება ბორჯომში და უკვე 5 რიცხვში დაბრუნდებით იქიდან და გამგზავრებით ხორვატიაში კაზაკებში. ჩვენ ახლა ვაპარაკობთ ჩვენს მომავალზე, ჭიდაობის მომავალზე, რომელიც უკვე დღეს არიან ჩამოყალიბებული მოჭიდავეები. გასაგებია, რეალურად არის თუ არა შანსი რომ აი ამ ახალგაზრდებიდან რიო დე ჟანეიროს ოლიმპიური თამაშების ლიცენზიისთვის იბრძოლონ. რა თქმა უნდა, უდავოდ. ჩვენ აღნიშნეთ ეს ფაქტი არაერთხელ. ისე კარგად მოდიან და ისეთი კარგი ტენდენციით მოდის ეს ბიჭები, ისე შრომობენ და სწორად მიზან დასახულად. მე ვთვლი რომ აი ამ გუნდიდან თუ ჩემ ნაკრებზე შემიძლია ვისაუბრო, აქედან 2-3 კაცი ძალიან შესაძლებელია ადვილად რომ ოლიმპიურ თამაშებზე ვიხილოთ ეს ბიჭები ჩაანაცვლონ ეროვნულ გუნდში ის პირველი ნომრები, რომლებიც დღეს არიან წარმატებული სპორტსმენები. კარგი, ესეთ კონკურენცია თქვენთან? დიდი შანსია ჩვენთან ანალოგიურად შესანდელი საქართველოს ჩემპიონები და ევროპის პრიზიორები და ჩემპიონები ახალგაზრდები მიცეკნენ წელს ჩაანაცვლეს ბევრი დიდების ნაკრებში. და წერსაც იმედი გვაქვს რომ ამ რო მოર્ჩება ეს ახალგაზრდული ჩემპიონატი ევროპა და სოფლიო უკვე დიდების საქართველოს პირველობისთვის მოემზადებიან ეს ბიჭები და ოლიმპიადამდე 2 წელია უკვე დარჩენილი მომავალი სალესეზიო წელია და გადამწყვეტი ანუ ჭიდაობაში ზოგიერთ სათამაშო სახეობებს ზოგიერთ საკონკრეტებს სათამაშო სახეობების გაგასხოვებით თაობათა ცვლის პრობლემა მთლიანად არ დადგება როგორც ჩანს მოდის კარგი თაობა. და მე მაინტერესებს კიდე უფრო პატარებზე. რა ხდება? აი რეგიონებში რა ხდება? ანუ როგორც ეს ახლა რეგიონებიდან მოდიოდნენ ხოლმე ძლიერი მოჭიდავეები, რომ ეს შეიძლება რეგიონებიდან. უთეს შეიძლება რეგიონები. ხო, ნუ სამწუხაროდ თბილისში იმდენად პოპულარული თქვა ბავშვები ჭიდაობაზე როგორ დადიან? მოდი ესე თქვა და ვინ ავარჯიშებს მათ? ცელების დონე თქვა, ვინ არიან ყოფილი მოჭიდავეები, გადამზადება თუ მიდის და ასე შემდეგ. ნუ რა თქმა უნდა, ხა არის გარკვეული პრობლემები არსებობს. თბილისიდანაც არის შევსება გუნდში, ყველა რეგიონიდან არიან ჩვენთან. მწვრთნელები არიან ისევე როგორც კვალიფიცირებული და აქვთ იმდენი ცოდნა, რომ პატარა სპორტსმენები და დამწყები სპორტსმენები, ანუ აღზარდონ და სწორი მიმართულება მისცენ, არიან სამწუხაროდ არიან ისეთებიც, ვინც არიციან, რა თქმა უნდა და მე ვფიქრობ, რომ ამ საკითხს მიუდგებით უფრო ცოტა სერიოზულად და ჩატარდება რაღაც ატესტაციის სახით, რომ შეირჩეს. აქვს საერთო თუ არა უფლება ამ ადამიანს? აი მან ალბათ ასიკაცია, როცა ბავშვებთან მუშაობ, მეთუმეტე საჭირო. რა თქმა უნდა, ძალიან შეირჩევით, უნდა აქვს თუ არა უფლება მართალი, აბსოლუტურად კარგი ფორმულირებაა, მაგრამ აქვს თუ არა უფლება იმუშაოს? ძალიან საპასუხისგებლოა, მე ვთვლი, იმიდან გამომდინარე, რომ შეიძლება პატარაობაში იმდენად დააზიანოს პატარა ბავშვის ორგანიზმი, რომ მას არ შეეძლოს მომავალში გაგრძელება სპორტის ან და ცოდნა საჭირო რა მე ვთვლი რომ ძალიან პედაგოგიური მიდგომაცუნა ყველაფერზე. ეს რომაული ჭიდაობაში 6 სპორტსმენი არის აჭარიდან სოფლიო ჩემპიონატზე. და 2 სპორტსმენი ევროპის ჩემპიონია, ბეკა კანდელაკი და კოკურიკის ხალია.
თბილისელები არიან ეს. 6 აჭარელია და 2 თბილისელია. ჩემპიონატისთვის. ხო, მაგას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. ხა ეს ძველი ტრადიციების რო გავიხსენოთ ხა ჩვენი მოჭიდავობის და ასე შემდეგ. მე მგონი ყველაფერი ლოგიკურია რა, როგორც ვიდის ყურადღება არაკლია და ფინანსება არაკლია მეტი თუ იქნება რა თქმა უნდა, ყველა მიესალმება ყველა სახეობაში აბსოლუტურად, თუმცა შეიძლება ითქვას რომ იდეალური პირობებია, ხო? ზადებისთვის მაინც. ჩვენ კი შეგვიძლია ვთქვათ, რომ შეგვიძლია შედარება გავაკეთოთ იმასთან, რა პირობებში გვიწევდა ჩვენ მზადება, მაგალითად დიდების გუნდს და ეროვნულ ნაკრებს და როგორც მსოფლიოს და ოლიმპიადის ჩვენ მზადებოდით. ეხლა ისეთ ბაზებზე ვაკეთებ ჩეკრებებს და ისეთ ადგილებში ვარ და ისეთი კვებაო და ისეთი პირობებია. კი რა თქმა უნდა, ბევრად უკეთესი და რაც მისასალმებელია ეს ყველაფერი, იმიტომ რომ გვიქმნიან ამ პირობებს იმისთვის, რომ ბიჭები რა თქმა უნდა წინ წავიდნენ. კი არის, არსებობს პრობლემები. საჭიროა რა თქმა უნდა უფრო მეტი ფინანსები იქნება საჭირო იმისთვის, რომ განვითარდეთ, რა თქმა უნდა, კარგი იქნება იყოს ეს კლუბური სისტემა ჩამოყალიბდეს, რაც ძალიან წინ ბევრად წინ წაიყვან და ჩვენ სპორტის სახეობები დანაზღაურებაც არის, ხელფასებიც მაღალი აქვს და რა ვიცი, პრემიები და ასე შემდეგ. ეს ცოტა უფრო მასშტაბური საკითხი აქვს, სპონსორიზაციის საკითხია გადასაწყვეტი და ამის შემდეგ ალბათ სპონსორებს მეტი რა უნდა თქვენ ვერ ხვდები. Ну, მე ვფიქრობ სპონსორებს. სოფლიოს და ევროპის ჩემპიონი რო ხვდები და ოლიმპიადის ლიცენზიაზე, მაგის იქეთ მე მგონი ახლა მარსის ჩემპიონატზე ვერ გამოვათ ჩვენ ჯერ და. კი, მაგრამ სპონსორიც უნდა დაინტერესებული იყოს, რომ ჩადოს. ანუ ეგ არის პრობლემა, რომელიც უნდა მოგვარდეს გლობალურად. რა თქმა უნდა. სახელმწიფო დონეზე შეთავაზოთ ეს ამ ადამიანს ჩადოს, თქვა თანხა. შედეგები არის. შედეგები კადეტებიდან მოყოლებული კადეტები, ახალგაზრდები დიდები აქვს. თვითონ უნდა ქონდეს კომერციული დაინტერესება. კარკულს რო გააკეთებ და წახვალ კომერციულ ტურნირებს იჭიდავ და მოიგებ იქ. ну საკმაოდ დიდ ფინანსებსაც დაიბრუნებ, ასე ვთქვათ, რაც გაჩნდა. კი, ევროპის თასები დაგდება. ხო არის ეს სისტემა, ხო, საკლუბო ტურნირები კომერციულ. კი, მაგრამ შიდა ქვეყნის შიგნით უნდა იყოს ეს კლუბი. კონკურენტული არიანი კლუბები. რამდენიმე კლუბი უნდა ჩამოყალიბდეს, რომ 10 კლუბი უნდა ჩამოყალიბდეს საქართველოს ჩემპიონატზე. კარგი, დარში გიძლიათ რომ ეს პროექტის სახე თქვათ დადოთ, მიაწოდოთ? თუ გაქვს გაკეთებული უკვე. არის ეს პროექტი. არის მიდის მუშაობა ფედერაციამ საკითხთან დაკავშირებით მუშაობს და იმ ადამიანებს ვისაც ხელმწიფს ამისი გადაწყვეტა ალბათ იმედოვნებ რომ ну ზოგადად კლუბური სისტემა არის ძალიან კარგი ნებისმიერ სახეობაში. ანუ კონკურენცია, სპონსორების დაინტერესება უფრო ადვილი ხდება, როცა ძლავრი კლუბები არსებობს. თავის სახელები და კონკურენცია რა თქმა უნდა იზრდება. კარგით, ძალიან დიდი მადლობა უნდა მოგახსოვროთ სტუდიაში მომზადებისთვის. წარმატებები გისურვოთ. მოგილოცოთ ჯერ ის რაც გააკეთეთ უკვე და რა ვიცი, მსოფლიო ჩემპიონატზე ველოდებით ასევე ტრიუმფალურ გამოსვლას, რაც რა თქმა უნდა ადვილი არ იქნება, კონკურენცია ძალიან სერიოზული იქნება და მე დარწმუნებული ვარ, თქვენ მაინც ღირსეულად გამოხვალთ. და ეს ჩვენი ეს თაობა კიდევ უფრო წინ წაიწევს ალბათ და მოეპოვებს მედლებს და კიდევ უფრო გამვითარდება ჭიდაობა ჩვენთან. გიორგი გოგშელიძე და სილაგაძე იყვნენ ჩვენი დღევანდელი გაცხრების მეორე ნაწილის სტუმრები. სპორტTime-ამდე მიმშვიდობათ, მომავალ შაბათს შეხვდებით კვლავ ერთმანეთს. ნახვამდის.